მოგესალმებით TIAGE-ზე, შვილისა და მეუღლის მკვლელობაში ბრალდებული მაგდა პაპიძე მეტრომანის კითხვებს პასუხობს, რომელიც მეტრომანმა ფურცელზე დაუწერა და ციხეში გაუგზავნა. მე დღემდე ეგრეთ წოდებულ ვიზუალურ საკანში ვარ. უამრავი შეზღუდვით და მისჯილი მოქვს დახურული რეჟიმი. მეორე წელია დღეში მხოლოდ ერთი საათი მაქვს უფლება ჭერახდილ ჰაერის სუნთქვის. ვინც მე ასეთ მდგომარეობაში განმისაზღვრა სასჯელის მოხდა, მათ ძალიან კარგად იციან, როგორი დამანგრეველია ჩემი ჯანმრთელობისათვის უჰაერობა და უმოძრაობა, რომ აღარაფერი ვთქვა იმ სტრესულ გარემოზე, რომელიც ამ შენობაშია. წუწუნს არ ვაპირებ, მაგრამ თუ კი კანონმდებლობა მოქალაქეს აძლევს უფლებას არაღიარებითი ჩვენების ქონის, მაშინ ასეთ მსჯავრდებულების მიმართ უნდა ჰქონდეს სხვა მიდგომა, სასჯელახსრულების სისტემას და კონტრასტში არ უნდა მოდიოდეს კანონი კანონთან და ამ შემთხვევაში აღიარება არაღიარება ერთ პირობებს არ უნდა განიცდიდეს, რაც ხდება ჩემს შემთხვევაში. შეზღუდვები, რომლებიც მაქვს სრულად უსაფუძლოა და ვიზუალური საკანი ადამიანს თუ არანადგურებს ნამდვილად არშველის, აუცილებლად აღნიშნავს სამედიცინო პერსონალს, რომლებიც ნამდვილად ჩემი ჯანმრთელობის სადარაჯოზე დგანან და მადლობა მათ, თუმცა ყოველგვარი მკურნალობა წყლის ნაყვა ასეთ დახურულ და ფიზიკურ მდგომარეობაში, ამბობს მაგდა პაპიძე. მაგდა პაპიძე კვლავ არაღიარებს დანაშაულს და თავს უდანაშაულოდ ცნობს. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.